Ciremitian, Permerta Sagazapulo, Samushao, Bishal Shetskobis, Proectis Parglepsi, Sasoplo Sameuno, Barate Bistari Geba Daitsko, Mosargebles, Proectit Catolis in Ebulis, Sargebeli, Misaku Trebashi, Sargeblobashi, and Pact of Dumplobelobashi, Arcebulis, Sahnavi, Mrs. Nagotis, Partobishesabamisar Gadaetsema. Imshetrovashi to Mosargebles, Argachnia, Sahnavi, Mrs. Nagoti, Mas Sargebeli Gadaetsema, Misaku Trebashi, Sargeblobashi, and Pact of Dumplobelobashi, Arcebulim. Ლიალი ნარგავებით გაშენებული მიწის ნაკვეთის ფართობის შესაბამისად. Ბენეფიციარები მათ მფლობელობაში არსებული მიწის ფართობის კატეგორიების მიხედვით მიიღებენ. Ბარათები არის ორი სახის. Ერთი ბარათი არის სახნავი ბარათი, მეორე არის 50 ქულიანი ბარათი, რომელიც 50 ლარს ნიშნავს. Ესე იგი, ეს სახნავი ბარათი იყოფა შემდეგ სამ ჯგუფად. Პირველი ბარათი არის 0-დან 0.25 გექტარამდე, ესე იგი 2500 კვადრატული მეტრო მიეცემა იმ ადამიანებს, ვისაც ამდენივე ფართობი აქვს და მიიღებენ 50 ლარიან ბარათს. Ამ ბარათიდან მიიღებენ სპეციალურ მაღაზიებში შხამქიმიკატებს, სასუქებსა და სანერგე ან სათესლე მასალას 50 ლარის ფარგლებში. Ხოლო მეორე კატეგორია არის 2500-დან გექტარ და 2025-მდე. Ეს იმას ნიშნავს, რომ ყოველ 1000 მეტროზე 14 ლარი იქნება სახნავი მიწა, ხოლო 50 ლარი დაერიცხება შესაბამისი ბარათი, რომელიცაც ბანკში აიღებენ. Ესე აქედან გამომდინარე გამოდის, რომ 1 გექტარზე 140 ლარი დაიხარჯება ხვნაზე, ხოლო 50 ლარი მოხმარდება სასუქების და შხამქიმიკატების ან სანერგე მასალის შეძენას. Proiectit გათვალისწინებული სამუშაოს შემსრულებლები და სასოფლო სამეურნეო საქონლის მომწოდებლები პროექტების მართვის სააგენტოს მიერ შეირჩა. 2014 წლის საგაზაფხულო პროექტის ფარგლებში ნიადაგის დამუშავების სამუშაოებს შეპესე მექანიზატორი და კონტრაქტორი მეწარმე განახორციელებს. Გაწეული მომსახურების სანაცვლოდ ისინი ფერმერისაგან სასოფლო სამეურნეო ბარათს მიიღებენ. Სასოფლო სამეურნეო საქონლის მომწოდებლები აგრობარათის ქულების სანაცვლოდ პროექტის ბენეფიციარებს სასოფლო სამეურნეო საქონელს, კერძოდ სასუქს, სათესლე მასალას და მცენარეთა დაცვის საშუალებებს გადასცემენ. Baratis განაღდება მოხდება, როცა დამუშავდება ეს ნაკვეთი. Სპეციალურად მომსახურების ცენტრი არის ესტაფონის მომსახურების ცენტრი. Მას ხავს ჩვენთან მენეჯერი. Ეს მენეჯერი შეავსებს ამ ბარათებს. Მის შესაბამისად მეპატრონე, მიწის მეპატრონე, რწმუნებული და მენეჯერი ყველა აწერს შესრულებულ სამუშაოს ხერხს და წარედგინება ეს შემდგომ ცენტრსა და იქიდან მოხდება მათი ანაზღაურება იმ ტრაქტორისტების. Ხოლო რაც შეეხება ბარათებს 50 ლარიას, ის ლიბერტი ბანკში არის სპეციალურად ჩამონათვალი მოსული. Ქედან მიცემენ სპეციალურ ბარათს, რომელი ბარათიდან შეუძლია ამ სპეციალურ მაღაზიაში შეიძინოს ესა თუ ის საქონელი და ჩამოეწერება მის შესაბამისად რამდენი ლარისას იყიდეს. Დაუშვათ, ერთ დღეს შეუძლია იყიდოს 10 ლარის, 20 ლარის და 50 ლარის ფარგლებში მეორე მაღაზიაში შევიდოს, ოღონდ სადაც სპეციალური მაღაზიები იქნება. Ჯერჯერობით ეს მაღაზიები არ არის ჩამოყალიბებული, მაგრამ ვარაუდობთ, რომ შარშანაც იყო იგივე მაღაზიები იქნება. Სოფლის მეურნეობის სამინისტროს საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურის უფროსი ტყიბულის მუნიციპალიტეტში ჯანიკო დარსაძე სოფლის მოსახლეობას პირადად შეხვდა და სამინისტროს მიერ დაგეგმილი პროგრამების შესახებ ესაუბრა. Იგი ბარათების გადაცემის პროცესსაც დაესწრო. Არაცე მადლობის მეტი არაფერი არ გვეთქვის. ვის როგორ შეუძლია ისე გამოიყენებს? Თუ ტრაქტორი ვერ შეყავს, არის რაღაცა შეღავათები და გამოიყენებს. Ამაზე ცუდი რა არის? Არაფერი არ არის ცუდი ამაში. Ძალიან კარგი. Madlubis meti namdvat araferi ar metkis, itro meugle me rusetchi mtams da. Pira da tavroba tu rames dagvekhmareba ra gvak egi ra kveya. Madlubis meti araferi ar metkis khotashe. Chemtvis magalitats kargia. Dafarts'qvitats mere rogor tsqa ikneba daufarts'qa. Zavitsi. Zalyan kargi. Baratebis darigebis protsesi ჩვენს მუნიციპალიტეტში თებერვლის ბოლოს დასრულდება, რის შემდეგაც უკვე ყველა გლეხს მისი გამოყენება შეეძლება. ტყიბულის მუნიციპალიტეტში სულ 7300 სასოფლო-სამეურნეო ბარათი დარიგდება.